გამარჯობათ, მე ვარ მადონა წულუკიძე. ვარ მედდა, მუშაობ რეანიმაციულ განყოფილებაში. ჩემი დილა იწყება სასტუმროში, ვემზადებით და გავდივარ პირდაპირ კლინიკაში. კლინიკაში მივდივართ, პირველ რიგში ვიმუშავებთ ხელს, ვემზადებით და შევდივართ 12 საათიანი სამუშაო გრაფიკის შესასრულებლად. ჩვენი გრაფიკი არის მცოცავი გრაფიკი, შევდივართ დილის 9-ზე, გამოვდივართ საღამოს 9-ზე და შემდეგ სმენაში საღამოს 9-დან დილის 9-მდე. ძალიან რთულია გაუსაზლის დროს ასეთ რთულ პაციენტებთან მუშაობა. მთავარია იყო ფსიქოლოგიურად მყარად და მთავარია გიყვარდეს შენი საქმე. თუ ექთანს გიყვარს პაციენტი, ყველაფერი გამოგივა. პაციენტები ძირითადად რეანიმაციულ განყოფილებაში ყავს სიპაპ მართვაზე და მათთან კონტაქტი ურთიერთობა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ არიან საკმაოდ მძიმე პაციენტები, უჭირთ სუნთქვა და უშუალო კონტაქტში ჩვენთან ვერ შემოდიან, ისე როგორც საჭიროა. ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათ ეს მძიმე ყოფა შეუმსუბუქოთ. ვცდილობთ, დაუდგეთ გვერდით, არა მხოლოდ მკურნალობით, არამედ ფსიქოლოგიური მომენტით. და მივიღოთ ისინი როგორც ჩვენი ოჯახის წევრები. ყველაზე მეტად მენატრება შვილები. და მათი სიყვარული და მათი მომავალი მე მაძლებინებს იმას, რომ ვიდგეთ ასე, როგორც ვდგავართ და მათი მომავალი იყოს უფრო უკეთესი და ეს პანდემია იყოს ერთხელ და სამუდამოდ დამარცხებული. ყოველთვის გული მწყდებოდა იმაზე, რომ მედდა იყო ძალიან დაუფასებელი და ისეთი პროფესია, რომ ეხლა ვგრძნობ არა მხოლოდ ხალხის მიმართ, არამედ კლინიკის, ექიმების, აი ყველა რაღაცნაირად ისე გვაფასებს, აი მართლა ექიმებზე წინ გვაყენებენ ხოლმე, რომ აი ჩვენ უფრო მეტი ურთიერთობა, უმეტი შეხება გვაქვს პაციენტებთან და მე მგონია, რომ ჩვენ უფრო დაფასებულები ვართ, ვიდრე აქამდე ვიყავით. საზოგადოებას ვეტყოდი იმას, რომ როგორც ჩვენ პერსონალი ვიკლებთ ყველაფერს და ვართ ოჯახებისგან შორს, მეგობრებისგან შორს, რამოდენიმე ხანი გაუძლონ, იყვნენ დისტანციურად, იყვნენ პირბადით და მოუფრთხილდნენ ერთმანეთს. სახელმწიფოს მოუწოდებ იმას, რომ მედდის შრომა იყოს უფრო დაფასებული, ვიდრე ახლა არის. ყველაზე მეტად მენატრება ჩემი ოჯახი. ორი თვეა, რაც არ მინახია შვილები. საკმაოდ რთულია ექთნისთვის შვილებთან განშორება, მეუღლე, მეგობრებთან ურთიერთობა უკვე აღარ გვაქვს. მხოლოდ კლინიკა და სასტუმრო, მეტი ჩვენი ცხოვრება ჯერჯერობით გაჩერდა. სამწუხაროდ 31 ოქტომბერს დამიდასტურდა კოვიდი. ვიყავი 13 დღე კოვიდ სასტუმროში. ჩემი ძმა შეიქმნა ცუდად და ვერაფერ ვერ მოვათავსე კლინიკაში. გამოვედი, ხელათვე დავაწვინეთ და 4 დღის განმავლობაში ის დავკარგე. დავკარგე ჩემს განყოფილებაში და ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი, რომ მე ისევი გამეგრძელებინა მუშაობა. საკმაოდ
ფიქრობ რომ ალბათ ძლიერი ვარ, იმიტომ რომ ჩემი ძმის დამარხვის დღესვე. მე ვიყავი სმენაში. ვიდექი იმ პაციენტებთან, სადაც იყო ჩემი ძმა და სადაც მე მათ ვჭირდებოდი. აი, მოუწოდებ აბსოლუტურად ყველას, რომ უფრო იყვნენ ფრთხილად, დაიჯერონ რომ ეს პანდემია არსებობს. და მე ვფიქრობ, ერთიანი ძალებით ყველაფერი იქნება კარგად.